Sosa coaliția cartul iotul ne bislider mașe cu dramjerat mesti sensi gamarta cartul iotul ne bislata nis pardam cerem zgai sau brada agnistarom mesti astam thas gansa cu trebuie statusi mieni ce bata mosacle basașoale ba ecni barom girse ulat is xoruzda girse ulat dasa cum des zi adgil zebe asa be coaliția lider ma agnistarom ma chemati chelus pule bashi mosuli shemdek isini kong special anus mi reben romelis tis xoruba supro uketez gahtis choșe guzlia pirda prietesi mo 20 minut bizi neva nișulis mosacle basașe მოხდება თანხების გამოყოფა ასეთი რეგიონებისათვის და ამ თანხების განკარგვას მოახერხებენ მხოლოდ ადგილობრივი აცხოვრებლები და ადგილობრივი გამგეობა. ადგილობრივი თვითმართველობა უნდა გავაძლიეროთ მაქსიმალურად. Vidre vizina Ivanishvili, Khardam Cherev, Staptan Shekhtevelda da gaisaubreboda ukve dilidanme daqebuli iqo natsionaluri mozdraobis Khardam Cherebis mobilizeba tsentralur moedanze tsitel maisurebshi gamoqobili akhalgazrdebi prezidentis sakhals kandidirebden da khels ushliden koalitsia kartuli otsnebis aktsiis mimdinareobas vizina Ivanishvili ma gaakita ganxadeba rom es aris prezidentis Mikhail Saakashvili saxe da is sheshinebulia da soret aset akhalgazrdebs epareba is chven shegvizlia vizina Ivanishvili es ganxadebats pirda pirda etershi movisminot Dehidwar Mosuli Zugdidida! Saakashvili ise cheshinebuli aritsis tavis angakhos. Ai es aris mis ideologia, rom amoiqonos. Meore natsili kartvelebis da chven dagubirisviros. Როგორც ადგილობრივები აღნიშნავდნენ, არც ერთი მათგანი, ვინც წითელ მაისურებში და ხუთიანის ვინც წითელ მაისურებში იყო გამოწყობილი, არც ერთი მათგანი არ იყვნენ მესტიელები და ისინი იყვნენ ზუგდიდიდან ჩამოსულები. აქციაზე ადგილობრივები ამბობდნენ, რამდენჯერ ადგილობრივებმა გააჟღერეს ზაზა გოროზია სახელი და გვარდია, სწორედ მათი განცხადებით ზაზა გოროზია უწევს ორგანიზებას ამ ახალგაზრდების მესტიის ცენტრში გადმოყვანას. ეს ყველაფერი ხდება იმიტომ, რომ მათი განცხადებით, რომ კოალიცია ქართული ოცნების აქციას ხელი შეეშალოს. მე მინდა მაყურებელს შევახ რომ ნაციონალური მოძრაობის ეგიდით მიღებული იქნა სპეციალური პარტიათა ქცევის კოდექსი, სადაც აღნიშნულია, რომ კონკრეტულ პარტიებმა ერთმანეთს ხელი არ უნდა შეუშალონ აქციების ჩატარების დროს. უფრო დაწვრილებით, ჩვენ შემდგომ გამოშვებაში შეიტყობ, თუ რა ხდებოდა მესტიაში და მთელ დღის განმავლობაში, თუ რა სახის შეხვედრებს მართავდა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი. სოსო, დიდი მადლობა. მესტიიდან თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა. Მესტიამდე კი ქართული ოცნების ლიდერი ხაიშის მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა ადგილობრივებმა. ხუდონ ჰესის მშენებლობაზე ისაუბრეს მათი თქმით. ჰესების მშენებლობამ შესაძლოა ეკოსისტემის განადგურება და რამდენიმე სოფლის დატბორვა გამოიწვიოს. ივანიშვილი დაპირდა მოსახლეობას, რომ ხუდონ ჰესის პროექტ შეისწავლის და სპეციალისტების დასკვნის შემდეგ გააკეთებს განცხადებას. ქართული ოცნების ლიდერმა ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ქვეყნის პოლიტიკურ კურსზეც გაამახვილა ყურადღება. მისი თქმით, ევროატლანტიკურ სივრცეს არ აქვს ალტერნატივა, თუმცა მნიშვნელოვანია მეზობელ სახელმწიფოებთან ურთიერთობების დარეგულირება. Სიმართლეს ისეთ ხუდი ხარ არის,
Ești un pic de afară, dar am găsit televizie, da, ești de țarșile, în principiu, și mi-e canonul de asociare, am găsit, ragați ori tu, dar ce? Auzile, la tarța, cura, ești problema gehneva, tarța, cât ești problema gehneva. Ești calbatul nostru, ah, nu, da, fi calim, mă mi speri, ci da, sahle, da, mi-o e bieda, rusi, ciar, am calbatul nostru, am scobit, mi-e tutun, șeu, da, țin da, uge, ghid, da, ce mă, aci cu amuzi, rusi, ciar, da, da, mă interesează, e tre da, să am de unde, tu alepi și încă da, să-mi tre, sa cartul, să ai când ghidarul, ai cu amuzi, mă tezi, da, da, mi-a nuga, da, Ძალიან მარტივი პასუხი მაქვს მაგრამ ევრო ევროპა და ევროატლანტიკურ სივრცეზე უკეთესი დღეს კაცობრიობას არაფერი არ შეუქმნია რა თქმა უნდა ჩვენი გზა იქით უნდა იყოს და ამას არ აქვს ალტერნატივა მაგრამ ამავდროულად როდესაც რუსეთზე არ საუბარი ჩვენ არავინ არ შეგვიცვლის და არ გადაიტანს და არ გადაიყვანს რუსეთს ამ საზღვრიდან ჩვენ უნდა მოახერხოთ და ყველა მეზობელთან დავალაგოთ ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოსთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გავრცელებულ განცხადებას კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს სვანეთში სტუმრობისას გამოეხმაურა. კარგი, რომ გამოაქვეყნეს, მე ინფორმაცია მქონდა უფრო ადრეული. Мы с этим сейчас гетквит, რომ როდესაც ევროპარლამენტი შეგანიხილებოდა დებატები იყო 2005 თუ 5 ივლისს. იქ პირდაპირ პარლამენტში საერთო წარმომადგენლები არიგებდნენ ფურცლებს, არიგებდნენ ინფორმაციას, რომელიც იყო აბსოლუტურად სრულ. ჩემს სიტყვებს ამახინჯებდნენ. ერთი გამოსვლა მეორეზე იყო გადაგმული. Ну, ამას თუ ამას რა ქვია, მე არც ისე რა შეიძლება დავაკვირდეთ. თაღლითობა შეიძლება ამას დავაკვირდეთ. Amit ales dacă ai bune, ce nu ești supra. Vezi, s-a așa și ideologie, s-a rapid și ești supra. S-a așa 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 și ești supra. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართავს არ დაუშვას დიპლომატიური სამსახურის პოლიტიზება. ამის შესახებ ორგანიზაციის განცხადებაში ანათქვამი. საერთაშორისო გამჭვირვალობის ინფორმაციით ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო საქართველოს დაინტერესებულ პირებს, მათ შორის გავლენიან ამერიკელ ექსპერტებსა და მკვლევარებს, პოლიტიკური შინაარსის იმეილებს უგზავნის, რითაც ბიძინა ივანიშვილისა და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების დისკრედიტაციას ცდილობს. ერთ-ერთმა ამერიკელმა მკვლევარმა ამერიკაში საქართველოს საელჩოს მეორე მდივნის ხათუნა ოყროშიძის მიერ გაგზავნილი ელექტრონული წერილები გაწოდა. წერილით ოყროშიძე გაზეთ ასავალ-დასავალი სტატიის თარგმანს აგზავნის, რომელშიც საქართველოში ამერიკის ყოფილი ელჩი ჯონ ბასი უარყოფითად არის მოხსენიებული. საქართველოს საელჩოს თანამშრომელი ასევე წერს, რომ ასავალ-დასავალი ბიძინა ივანიშვილის საყვარელი გამოცემაა და ეს გაზეთი ქსენოფობიური შინაარსის სტატიებით გამოირჩევა, ნათქვამია განცხადებაში. დიპლომატიურ სკანდალს გამოეხმაურნენ კოალიცია ქართულ ოცნებაშიც თინახი და შელისთვის ახალი არ არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა დიპლომატიურ რესურს პარტიული ინტერესების ასარგებლოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც აქტიურად იყენებს. Sistemastan dakavshirebit ძალიან საინტერესო არის ეს ნამდვილად ცალსახად არის ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, რადგანაც ცალსახად დიპლომატის სამსახურის შესახებ კანონი ამბობს, რომ მას შემდეგ რაც ადამიანი იწყებს სამსახურს დიპლომატიურ სამსახურში, მას აკრძალული აქვს ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტიის სასარგებლოდ პროპაგანდის და აგიტაციის გაწევა. Ჩვენ უკვე ძალიან დიდი ხანია ამაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ თვეების განმავლობაში როდესაც დავდივართ უცხოეთში, ჩვენ გვხვდება იქ არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის, უფრო სწორედ ბიუჯეტით დაქირავებული ნაციონალური მოძრაობის ლობისტები, არამედ საქართველოს საელჩოების წარმომადგენლები, რომლებიც ხელს გვიშლიან საქმიანობაში, ხელს გვიშლიან შეხვედრებში. სახალხო დამცველი მესხრე არხის ჟურნალისტზე შანტაჟის ფაქტით დაინტერესდა. ერთი საათის წინ ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა ომბუდსმენის წარმომადგენელს შეხვდა სახალხო დამცველის ოფისში და ახსნა განმარტება მის სამომხდართან დაკავშირებით. ომბუდსმენის აპარატში ამბობენ, რომ საქმეს მსვლელობას მისცემენ და მთავარ პროკურატურაში შეიტანენ. სამ ეტაპისთვის შემიძლია მოგახსენოთ, რომ აუცილებლად აღნიშნული ახსნა განმარტება გადაიგზავნება საქართველოს მთავარ პროკურატურაში შემდგომი რეაგირებისთვის და საქართველოს სახალხო დამცველის აპარატზე და უშუალოდ თავად სახალხო დამცველი აღნიშნულ ფაქტს დააყენებს კონტროლზე და დროთა განმავლობაში გააკონტროლებს გამოძიების მიმდინარეობას და საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ განხორციელებებს ღონისძიებებს.
მეცხრეარხი ჟურნალისტის საქმეს ეხმაურება საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ გამოიძიონ ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას მიმართ განხორციელებული შანტაჟის ფაქტი. ტელეკომპანია მეცხრეარხის მიერ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ამავე ტელეკომპანიაში მომუშავე ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუას აშანტაჟებდნენ და თხოვდნენ თანამშრომლობას. განსაკუთრებით აღმაშფოთებელია ის ფაქტი, რომ დღითი დღე იზრდება ჟურნალისტებზე ზეწოლისა და ძალადობის ფაქტები. ეს არ არის ჟურნალისტის დაშანტაჟების პირველი მცდელობა. მსგავს ქმედებას ადგილი ჰქონდა 2010 წელს გაზეთ ბათუმელები ჟურნალისტისა და ქარტიის თედო ჯორბენაძის მიმართ საგანგაშოა ის, რომ აღნიშნულ საქმეზე გამოძიებას დღემდე ქმედით ღონისძიებები არ განუხორციელებია. საგამოძიებო ორგანოების მხრიდან უმოქმედობა ამკვიდრებს დაუსჯელობის სინდრომს, რის გამოც ჟურნალისტების მიმართ შანტაჟის ფაქტები კიდევ მეორდება. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო ორგანოებს დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება და მაღალი საჯარო ინტერესებიდან გამომდინარე საზოგადოებას მიაწოდონ ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობის შესახებ. ნათქვამია ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის განცხადებაში. მეცხრეარხის ჟურნალისტ ნოდარ ჩაჩუაზე უცნობი პირების მხრიდან მუქარის ფაქტს აპროტესტებენ ჟურნალისტები, მედიის წარმომადგენლები, ქალაქის მთავარ პროკურატურასთან ამწუთებში იკრიბებიან. თამთა სანიკიძე იმყოფება ადგილზე, რომელიც ახლა დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თამთა, მოგესალმები, თუ მოვიდნენ უკვე ჟურნალისტები და როგორ აფასებენ შექმნილ სიტუაციას? აქცია ამწუთებში ციწყება. ჟურნალისტები, სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები აქ ნელ-ნელა იკრიბებიან და მათი რიცხვი ყოველ წუთს იზრდება. ეს არის შეკრება, რომლითაც ჩვენს კოლეგას ნოდარ ჩაჩუას სოლიდარობას და მხარდაჭერას უცხადებენ ჩვენივე კოლეგები, სხვადასხვა მედია საშუალების წარმომადგენლები და შანტაჟი დანაშაული. აი, ეს არის მთავარი ლოზუნგი დღევანდელი შეკრების, რომელიც ამწუთებში პროკურატურის შენობასთან მიმდინარეობს. შეიძლება ითქვას, რომ ეს აქცია ძალიან სპონტანურად დაიგეგმა დღის მეორე ნახევარში სოციალური ქსელით, ანუ მას შემდეგ, რაც ჩვენი ახალი ამბების რეპორტერ ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებულ შანტაჟსა და მუქარის შესახებ ჩვენივე არხის ეთერში გავრცელდა პირველად ინფორმაცია. ამის შემდეგ დაიგეგმა ეს აქცია და როგორც აქ მოსული ადამიანები ამბობენ, ისინი მოსულები არიან კონკრეტული მოთხოვნით. ამ შემთხვევაში ისინი მიმართავენ პროკურატურას, რომ დაიწყონ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმის გამოძიება. მით უმეტეს, რომ საქმეში ფიგურირებს კონკრეტული ფაქტები, იგივე ტელეფონის ნომერი, რომლითაც ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ, აგრეთვე ის მანქანის ნომერი, რომლითაც ჩვენს კოლეგას დახვდნენ ვერაზე და შემდეგ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობასთან. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კონკრეტული შეფასებები, თუ ზოგადად როგორ აფასებენ ისინი ამ ფაქტს ჩვენივე კოლეგები და რა მოთხოვნით არიან ისინი მოსულები პროკურატურასთან. ეს არის დანაშაული, ამაზე უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე. მით უმეტეს, ჟურნალისტს გააჩნია კონკრეტული მტკიცებულებები, ეს არის მანქანის ნომერი, ტელეფონის ნომერი ადამიანების. ამოცნობილი ყავს ეს ადამიანი, ამ პროკურატურისგან მოვითხოვთ, რომ აუცილებლად აღიძრას სისხლის სამართლის საქმე, მიეცეს რეაგირება და დანაშაულები უნდა იქნენ დაჟილი. არ უნდა გაგრძელდეს ჟურნალისტების დევნა, უნდა შეწყდეს საქართველოში და ჟურნალისტებს უნდა მიეცეს თავისუფლად მუშაობის საშუალება. გაქვს იმედი, რომ რეაგირება მოხდება დღეს თქვენს აქ შეკრებას? ზოგადად საქართველოში ესეთი სიტუაციაა, რომ არ შეიძლება სამართლის ანობის იმედი კონდეს, მაგრამ თუ ჩვენი ერთიანობა, ჟურნალისტების ერთიანობა იქნება, ამ შემთხვევაში ისინი იძულებული იქნებიან კონკრეტული ნაბიჯები გადადგან. საუბარია ეს. რეაგირებასთან დაკავშირებით არ მინდა წინასწარი დასკვნები გავაკეთოთ, თუმცა დიდი იმედებს ვერ დავამყარებდი ამაზე. რა შეიძლება იმას რატომ მოვედი? მოვედი იმიტომ, რომ მსგავსი ფაქტები ძალიან დიდი ხანია დაიწყო, არა ამ სიმძიმის, მაგრამ მაინც, და საჭიროა მედიამ დაიცვას საკუთარი უფლებები იმისათვის, რომ უფრო არ გამწავდეს სიტუაცია, მით უმეტეს არჩევნების მოახლოებასთან ერთად. აქ იმყოფებიან როგორც პრესის წარმომადგენლები, აგრეთვე საინფორმაციო სააგენტოების თანამშრომლები. აქ აგრეთვე მოვიდა ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორიც. ცოტა ხნის წინ აგრეთვე აქცია შემოუერთ და ჟურნალისტთა ეთიკის ქარტიის საბჭოთ. შეგახსენებთ, რომ აქციის დაწყებამდე საბჭომ სპეციალური განცხადებაც გაართულა და შესაბამი სტრუქტურებს გამოძიების დაწყებისკენ მოუწოდა. ჩვენ ახლა ამ საბჭოს აღმასრულებელ დირექტორს, თამარ კორძაიას ჩავთავთ სწორედ პირდაპირ ეთერში. ქალბატონო თამარ, პირველ რიგში მაინტერესებს, რა მოთხოვნით ხართ მოსულები პროკურატურასთან? უპირველეს ყოვლისა, ერთადერთ ძირთად მოთხოვნა გვაქვს, ეს არის ის, რომ დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. უბრალოდ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ჟურნალისტებს თუ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს პრაქტიკულად ყოველდღე უწევთ ამ ადგილას მოსვლა და რაღაც გარკვეული საკითხების გაპროტესტება. მაგალითად, გუშინ ვიყავით და ვაპროტესტებით მაესტროს ანტენების დაღადაგების ფაქტს. დღეს კიდე უფრო უარესი შემთხვევა გვაქვს, როდესაც, თუმცა რომელია უარესი, მართლაც რთული გასარჩევია, იმიტომ რომ დღეს უკვე ჟურნალისტები
საჯარო დაცხადებს იმას, რომ მას ვიღაც აიძულებდა თანამშრომლობას და გარკვეულ რაღაც საშინელი ქმედებების განხორციელებას, რაც არის პირდაპირ სისხლის სამართლის დანაშაული. ამიტომაც დღეს მოვედით აქ, შემოუერთდით ჟურნალისტებს, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ თავიანთ კოლეგებს და მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ დაიწყონ გამოძიება. სამწუხაროდ ეს არ არის პირველი ფაქტი, რაც ჟურნალისტების მიმართ მოხდა. 2009 წელს მსგავსი ქმედებას ჰქონდა ადგილი გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტის მიმართ, თედო ჯორბენაძის მიმართ და დღემდე გამოუძიებელია ეს საქმე. შესაბამისად, ხელისუფლების უმოქმედობა არის მწვანე შუქი იმისათვის, რომ გაგრძელდეს კიდევ მსგავსი ტიპის ძალადობები ჟურნალისტების მიმართ. ამიტომაც არის დღევანდელი ეს აქცია პირდაპირ მოწოდება იმისა, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს გამოძიება ჩაჩიოს ფაქტთან დაკავშირებით. ხალხო თამარ, თქვენი აზრით, არჩევნებამდე ძალიან მცირე დროით ადრესულ რაღაც 2 თვის წინ, რაზე მიუთითებს ის კონკრეტული ფაქტები, როდესაც თქვა ერთ-ერთი ტელეარხის ჟურნალისტი ხდებიან პირდაპირ მუქარა და შანტაჟი ხორციელდება მასზე, ანუ რა შეიძლება იყოს დაინტერესება, მიზანი ამ ყველაფრის რა შეიძლება იყოს? ცოტა პირდაპირ შეიძლება ეს არც იყოს არჩევნებთან კავშირში, ან იყოს, ეხლა ამაზე ვარაუდებით ლაპარაკი, შეუძლებელია. ფაქტი არის ის, რომ დანაშაულს ჰქონდა ადგილი, დანაშაულს ნიშნები ერთ სახსახად სახეზე, რატომ უნდოდათ ეხლა ჩაჩოს და თანამშრომლობა, რატომ არა, მოდით ამაზე ნუ ვიმკითხავთ, ეს არ არის ჩვენი საქმე. თავი ის არის, რომ ამ ადამიანს აიძულებდნენ ისეთი საქმის განხორციელებას, რისი სურვილიც მას არ ჰქონდა. უბრალოდ საბოლოოდ შედეგი ვერ მიიღეს და მან დაასწრო და გაასაჯერო ეს უკანონო ქმედება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის ფაქტებიც, ანუ იქ ტელეფონის ნომერი ფიგურირებს, იგივე მანქანის ნომერი. თქვენ ახსენეთ წინა შემთხვევებიც, იგივე ბათუმელების მაგალითი, რომელსაც შემდეგ უკვე მსვლელობა და რეაგირება აღარ მოყოლა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში გაქვთ იმედი, რომ რაიმე რეაგირება მოხდება? იცით რა, იმედი არსებობს ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ნიჰილისტები და მოვედით გამოვხატოთ ჩვენ აზრს და ამ აზრს გამოხატოს აუცილებლად უნდა მოყოს შედეგი. მადლობთ. თამარ კორძაია, ჟურნალისტთა ეთიკის ქარტის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი, საუბრობდა ჩვენს პირდაპირ ეთერში. თემის დეტალები, მუქარა და შანტაჟი, მეცხრე არხი ჟურნალისტებს ცლად ნახეთ მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. აქცია კი პროკურატურასთან ჯერისამ გრძელდება. დიდი მადლობა. თამთასანი გიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მეცხრე არხი ნოდარ ჩაჩუაზე განხორციელებული მუქარისა და ზეწოლის ფაქტის გამოძიების მოთხოვნით სამართალ დამცველ ორგანოებს მიმართავს. ამის შესახებ ტელეკომპანიის გენერალურმა დირექტორმა კახაბექაურმა განაცხადა. მისი ვეთქმით, მეცხრე არხმა უკვე მიმართა იმ საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც ჟურნალისტების უფლებების დაცვაზე მუშაობენ. ტელევიზია აპირებს კანონის ფარგლებში რეაგირებას. პირველი ის, რომ ჩვენ შევიტანთ პროკურატურაში სარჩელს სისხლის სამართლის საქმის აღძრაზე ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე, ჩვენ გავასაჯაროვეთ ეს ფაქტი, ანუ ის, რომ დავიცვა ჩვენი თავი და ჩვენი თანამშრომლები პირველ რიგში, გავხადეთ ეს ფაქტი მყისიერად საჯარო. ჩვენ მთელ ამ პროცესს მივადევნებთ თვალყურს, ამ საქმის გამოძიებას გამჭვირვალეთ. ჩვენ აუცილებლად მივმართავთ ყველა ორგანიზაციას, რომელიც დაკავებულია მედია საკითხებით და რომელიც მუშაობს მედიის ჟურნალისტების ზეწოლაზე, მედიის შეზღუდვაზე და ასე შემდეგ, ხელშეშლაზე და ასე შემდეგ, რომ დაინტერესდნენ ამ საკითხით, ჩაერთონ ამ პროცესში, რომ ეს ფაქტი, ამ ფაქტის გამოძიება მივიყვანოთ ბოლომდე. და კიდევ ერთხელ მეცხრე არხის ჟურნალისტის შანტაჟის დეტალები დაუდგენელ ადამიანთა სამკაციანი ჯგუფი ახალი ამბების რეპორტიორ ნოდარ ჩაჩუას, ეგრეთ წოდებულ დავერბორკებას ცდილობდა. პირველად ჩაჩუას ვერაზე დახვდნენ, მანქანაში ჩასვეს და სიტყვერი შეურაცხყოფა მიაღენეს. ამის შემდეგ ჟურნალისტ თანხის სანაცვლოდ მეცხრე არხის თანამშრომლებზე პირადი ინფორმაციის შეგროვება და მათთვის მიწოდება დაავალეს. ასევე მოსკოვის ინფორმაცია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიიდან. დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დაინტერესდა ფლობდა თუ არა რეპორტიორი ცნობებს ქართული ოცნების ლიდერთა გადაადგილების შესახებ. მეორე ჟურნალისტ შინაგან საქმე და სამინისტროსთან შეხვდნენ და პირველი დავალება მისცეს, რომელიც მეცხრე არხის ერთ-ერთ თანამშრომელ მამაკაცთან სქესობრივი ურთიერთობის დამყარებას გულისხმობდა. უცნობი პირები სამოქალაქო ფორმაში იყვნენ ჩაცმული და ჰქონდათ იარაღი. დაფიქსირებულია ტელეფონის ნომერი, რომელთაც ისინი ნოდარ ჩაჩუას უკავშირდებოდნენ: 551-10-79-65. ასევე ცნობილია ჯგუფის მანქანის სერია და ნომერი ABL-421. წინასწარი ინფორმაციით ეს მანქანა პოლიციის ქალაქის სამართველოს ეკუთვნის და ის ოპერატიული დავალებებისთვის გამოიყენება. მეცხრე არხი მიმართავს კიდევ ერთხელ შინაგან საქმე და სამინისტროს, დაინტერესდეს ამ ფაქტით და მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. ძირითადად რო გითხრა მუქარა კონკრეტულად, პირველი კითხვა რაც მკითხეს, ვიკეთებდი თუ არა წამალს, ვიყავი თუ არა წამლის მომხმარებელი? მე რე თვითონ, ანუ მეორე მეუბნება უკვე, რომ რეპლიკები მოდის, რომ ეხა წამლის კეთებაში გაგბერავთ, წამალს გაგიკეთებთ,
ასე რომ მიდის მუქარები, იყო კითხვები, მიწევდა თუ არა პარტიულ ოფისებში სიარული და შემეძლო თუ არა რაიმე სახის ინფორმაციის გამოტანა პარტიული ოფისებიდან. ასევე მქონდა თუ არა რაიმე ინფორმაცია ტელევიზიაში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით და ინფორმაციაში იგულისხმებოდა, როგორც მერე თვითონ განმიმარტეს, ვთქვათ, თათბირებზე რაიმე სახის დაგეგმა, ან რომელიმე პოლიტიკური ლიდერის, ვთქვათ, წინასწარ თუ ქონდა ინფორმაცია პოლიტიკურ ლიდერთან დაკავშირებით, მიმოსვლაზე თუ სად მიდიოდა, რა ქონდა დაგეგმილი. იყო რამდენიმე ლიდერზე ლაპარაკი, მათ შორის იყო საუბარი ბიძინა ივანიშვილზეც, რომ მე შესაძლოა მცოდნოდა, როგორც ჟურნალისტ, წინასწარ ბიძინა ივანიშვილის შესაძლო მიმოსვლის შესახებ ინფორმაცია. დავალება იყო ასეთი. მე უნდა დამემყარებინა კავშირის კესობრივი მამაკაცთან და მითხრეს, რომ ამის გაკეთება პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. მე ეს ყველაფერი უნდა დამეფიქსირებინა კიდეც, ან თვითონ შემომთავაზებდნენ ადგილ, სადაც იქნებოდა სავარაუდოდ ის ვიდეო საშუალებები, ანუ დამონტაჟებული ვიდეო კამერები, რომლითაც აისახებოდა მერე უკვე ეს და გამოიყენებდნენ კომპრომატად. ჩემი საშუალებით ისინი ცდილობდნენ, რომ კიდევ ერთი ადამიანი, ასე ვთქვათ, წვალებში მოექციათ მისკენ, ეს ერთი მიზეზი არ ვიცი, ალბათ ეს იქნებოდა კიდევ ერთი ინფორმაციის წყარო მათთვის ტელევიზიიდან, ეს იქნებოდა ასევე უკვე ორი მათი თანამშრომელი იქნებოდა ერთმანეთის გადამოწმების წყაროც სავარაუდოდ. კახი გალაძის ანგარიშების დაღადაღების გადაწყვეტილების ბათილაცნობის მოთხოვნით სააპელაციო სასამართლოში საჩივარი შევიდა. გალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძის განმარტებით საჩივრის განხილვისთვის სააპელაციო სასამართლოს 48 საათიანი ვადა აქვს. კახი გალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ გუშინ დააღადაღა. პროკურატურამ კი დღეს გალაძის ანგარიშების დაღადაღებასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია გაავრცელა. ეროვნულ ბანკთან არსებული ფინანსური მონიტორინგის სამსახურიდან შემოსული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო გამოძიება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით. მიღებული ინფორმაციის თანახმად, კახა გალაძის საბანკო ანგარიშზე ბოლო პერიოდის განმავლობაში განხორციელდა დაახლოებით 6 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის თანხის ჩარიცხვა. ამავე ანგარიშიდან დროის მოკლე მონაკვეთში განხორციელდა საქართველოს კანონმდებლობითა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებით საეჭვო ოპერაციად მიჩნეული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნაღდი ფულის გადინება. შესაბამისად, საქართველოს კანონმდებლობისა და ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნით გამოძიება ვალდებულია გამოიკვლიოს განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნაღდი ფულის საეჭვო ოპერაციები და გამოძიების დასრულებამდე უზრუნველყოს საბანკო ანგარიშების დაღადაღება, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში. ორი კვირისთვის სამართალდამცველების მიერ დაკავებული ქართული ოცნების აქტივისტის ილია სულიაშვილის მამა ინფარქტით გარდაიცვალა. სულიაშვილების ოჯახის წევრები და ახლობლები აცხადებენ, რომ 64 წლის თამას სულიაშვილის სიკვდილის მიზეზი ერთადერთი ვაჟის დაპატიმრებით გამოწვეული ნერვიულობა გახდა. ილია სულიაშვილი გარდაკარის პროგრამის მონაწილე იყო, მას სამი უცნობი ახალგაზრდა სამუშაოს დასრულების შემდეგ დაესხა თავს და ფიზიკურად გაუსწორდა. მომხდარიდან მეორე დღეს გურჯაანის რაიონულმა სასამართლომ დაზარალებულ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდებით ადმინისტრაციული სასჯელი 35 დღიანი პატიმრობა შეუპარდა. ჩვენი ყავდა დაკავებული ოდემის ნაგზე კაცურნერული და გადავარდლე და მამკვდარა გული გაუსკდა, ალბათ აბარა მოუდოდა. რა თქმა უნდა, შვიზენე, რომ ყველა მშობელი ალბათ ასე კვდება, ასე არ მოკვდა მის ბირგვლიანი ზე და ირინა ასე არ გარდაიცვალა, რა მოკლა, ნერვიულობა მოკლა. სანამდეც 35 დღე დამთავრდება, რა ვიცი, ალბათ მეც გავყვები. კოალიცია ქართული ოცნების ლანჩხუთის საარჩევნო შტაბის სამ წევრს ბანკში გახსნილი პირადი ანგარიშები დაუღადაღეს. გარდა ამისა, დაღადაღებულია პროგრამა გარდაკარის მონაწილეების პირადი ანგარიშები. ქართული ოცნების ოფისის ხელმძღვანელობა ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა ანგარიშების დაღადაღებისა და დაჯარიმების მიზეზი. კოალიციის წევრებმა ოფიციალური წერილით მიმართეს საქართველოს ბანკის ლანჩხუთის ფილიალს. აღსანიშნავია, რომ დაღადაღება დაჯარიმების შესახებ არც ერთ მათგანს ოფიციალური შეტყობინება არ მიუღია. მომხდართან დაკავშირებით ლანჩხუთში ქართული ოცნება ხვალ აქციის გამართვას გეგმავს. საქართველოს ბანკში დაკავებულია 11 ადამიანის პირადი ანგარიშები, მათ შორის არის 3 შტაბის წევრი, 8 არის კარდაკარზე დასაქმებული ადამიანების. დაკავებულია ჩემი პირადი ანგარიში და პლუს დაჯარიმებულია 999.999 ლარი. ძალიან მაინტერესებს თქო საქართველოს ბანკის მართოს რისთვის დამაჯარიმეს და რა მიზეზი ამ დაჯარიმებისა და თუ დამაჯარიმეს რატო არ შემატყობინეს თავის დროზე რომ ვიყავით დაჯარიმებული. მენეჯერთან მოვნები ამიხსენი რატო მაქვს მილიონი თქვენი ვალი. მე არ ვიცი გასულში.
Borjomshi koalitsia Kartuli Otsnebis tsers Lasha Kvitsian sertveze metia Sakartvelos bankshi angarishi dauqadages. Lasha Kvitsiani Abkhazetidan devnili amjamad igivert devnilis takhmarebits argebobs. Kartuli Otsnebis deputatobis kandidatis Kedevan Popkhadzis ganmertebit shtabis tsevrebis angarishebis daqadageba alternativul Kardakars ukavshirdeba. Sakartvelos bankis Borjomis filialis menedjeri Nino Nazlaidze ki amsagitvdan dakavshirebit komentars araketebs. Liberty Bank și mezleu argut faze din antemnul, se înlișem să obistan harta, este să dacă da revulia. Romii vedi da vechi trebuie turat, mă dacă da revulia, pasul verbsem, sverțeti, banchi, să se poată anam șemeli. Când am hoțel, ar da gare, hartul meu să ne beam. Proiecte, gana hoțel, da, să mă faci ca buri, poate și să am misiunea să vorbim, dar mă hotesc, ce ne activiste, bis, ar da gare, proiectul Mihai, ta se oficialul, ca și cu lebebi, ar da gare, mă nați, vedeți, da, hartul meu să ne fi subiecte, ce vorbim. Și să am să plăm, că sunt mati, dar trebuie să plăm, la tomat, chatualaro, este mistu, are problema, da, șeța, da, da, e bloc, angare. Adugat Gelo Nikolaishvili svaraudit demokratiuli mozdraobis tavari sabchos tsevri Sazas Opromadzis dakitva shesazloa tsvlebis cin misi sakhmtsipo sadazgvebo fondis direktorat qopnis periodso ukavshirdebodes. Misiva informatsiit samartal damtsvlebma ramdenime dgis cin sadazgvebo fondis qopili tanamshomlebi dakitxes da mat Sopromadzis cinaagdeg chvenebis micemas aizulebne. Cherasanep Sazas Opromadze gushin ghamit 4 saatze samartal damtsvlebma sakutari sakhlidan zaiqvanes. Shinaga sakude saministros ganmertebit igi prokuraturashi moqmis statusit ikitxeba. Kavshirebshi da ase shemdegit da amas zalian Argat Hedavs, Sazogadonia, Strasburgis, Sasamart. Esaris, Mitupro, Archevnebam de Uritvitadre, Pirda Pirizet, Oliskan Horcieleva, Politicur Partiase. Cioen Vicit, Zalian Argat. Rom Helisuplevas, Cioeni Partiiste, Cioeni Zali Seșinia. Asta nu-ți dau mie atenție, s-a procesat codexul, Pirda Pirambovsrom, Adamiani Braldebula, tituleva Mas Shemdek, Imcutida, Racutida, Nac Mac, Ahukwetaven, Gadad Gilebis, Tausuplevas. Mogar să ne bat. Kadat gilebis tavisuplebas, amis 4 saati da nakhvetili konda, baton Zazas Opromadzes da delis 11-is nakhvevardze aghmochta rom is ar turme moçmis statusit aris da moçmis statusit ikitkheva. Საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მორი კვლევას აქვეყნებს თუ როგორ მუშაობს საქართველოსში ჯანმრთელობის დაზღვევის სექტორი. სახელმწიფო დაზღვევის მიმდინარე და ადრინდელი პროგრამების ეფექტიანობა სექტორში არსებული ვითარება და ადეკვატური ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. კვლევის შედეგად სექტორში არსებული პრობლემები გამოვლინდა სამედიცინო მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფისა და მონიტორინგის სისტემის არარსებობა. სადაზღვევო კომპანიების მიერ მართული სამედიცინო კლინიკები და შეუსაბამო სადაზღვევო პოლისები. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ამბობენ რომ სადაზღვევო კომპანია ალფა ბენეფიციარებს წამლების მართვის სასურველ აფიაქში კიდევ უსუფლებას უზღუდავს. ამ პრობლემების გადასაწრელად ორგანიზაცია სახელმწიფოს სადაზღვევო პოლიტიკის კორექტირებას და ბენეფიციარებისთვის ნებაყოფლობითი დაზღვევის პროგრამის ამოქმედებას ურჩევს. ჩვენ ვხედავთ, რომ არ არსებობს ეფექტური მექანიზმები იმისთვის, რომ გაკონტროლდეს რამდენად მაღალხარისხიან სერვის მიიღებენ ეს ადამიანები. გარდა ამისა, ჩვენ ეს ადამიანები ასევე ამ ადამიანებს ასევე არ ექნებათ საშუალება იმისა, რომ არჩიონ ის ჰოსპიტალი, სადაც ის მათ მოსახლეობა და უმწეო მოსახლეობაც კი მზად არის გაიღოს რაღაცა თანხები დამატებით და დაამატოს სადაზღვევო მომსახურება სახელმწიფო პროგრამების მომსახურებას. ეს მართლა ძალიან საინტერესო ამბავია და ჩვენ ქონდა სხვადასხვა მონაცემები ამის შესახებ და ძალიან კარგია რომ ესეთ კვლევაშიც ეს გამოვლინდა. 2012 წლის 1 სექტემბრიდან რაიონული საავადმყოფოების ექთნებს ხელფასები 20%-ით მოემატებათ. ასეთი გადაწყვეტილება შეხვედრაზე იქნა მიღებული, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი, შრომის შემოთავლობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი, ასევე საქართველოში მოქმედი სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები და რაიონული საავადმყოფოების მართველი კომპანიების ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. როგორც შეხვედრაზე კომპანიების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, 2012 წლის 1 აგვისტოდან მათ ჰოსპიტალურ ქსელში მომუშავე სამედიცინო პერსონალი დაზღვეული იქნება. ასევე ცნობილი გახდა, 2012 წლის 1 სექტემბრიდან მოხდება ასაკით პენსიონერთა, სტუდენტთა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოქალაქეთა დაზღვევა.
ჩვენ გვინდა რომ მეტი სარგებელი მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც უკვე დაზღვეულია. Ეს არის სოციალური დაუცველი ფენები, ესენი არის მასაევლები, პენსიონერები, ბავშვები და სხვა. Და იმისათვის, რომ ამ ხალხმა მიიღოს მეტი სარგებელი სავანტყოფოებში, ამისათვის აუცილებელია ის ხალხი, ვინც მუშაობს სავანტყოფოებში, სადაც გაიზარდა მემართვიანობა ამ ადამიანებსაც გაუმჯობესდეს და სამუშაო პირობები. Აქ წარმოდგენილ სადაზღვეო კომპანიებთან ისინი მონაწილეობენ სახელმწიფო პროგრამებში, დაზღვევის სახელმწიფო პროგრამებში. მიღწეულია შეთანხმება, რომ ამ წლის 1 სექტემბრიდან ექთნების ხელზე ასაღები ხელფასი, მინიმალური ხელფასი იქნება 200 ლარი. პირველ რიგში ეხებოდა ახალ სახელმწიფო სადაზღვეო პროგრამებს, ეხებოდა იმას, რომ არის თუ არა რამე პრობლემები, რომელთა გადაწყვეტაში შეიძლება იყოს დახმარება იმისათვის, რომ ეს პროგრამები 1 სექტემბრიდან დაიწყოს უმტკივნეულოდ და განვითარდეს. ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი ციციბურა, 2 ლიტრი ზეთი ხორბლის ფქვილი, 10 კილოგრამი მაკარონი, 5 კილოგრამი. ერთი შეფუთვა შაქარი, 5 კილოგრამი მარილი, 500 გრამი ჩაი, 100 გრამი. ეს იმ პროდუქტები შემონათვალია, რომელსაც ბათუმში მცხოვრები სოციალურად დაუცველი მოსახლეობა საგრებულოს გადაწყვეტილებით უფასოდ მიიღებს. დარიგებას გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვა დაფასებს. ბათუმის საგრებულოს გადაწყვეტილებით სოციალურად დაუცველი 8500 ოჯახი ამზადებს ერთჯერადად სასურსათო ვაუჩერს მიიღებს. ეს გადაწყვეტილება საგრებულოს უმრავლესობამ ტურისტულ სეზონზე ფასების მატებით ახსნა. დღეს ბათუმის ბიუჯეტი 9 მილიონი ლარით გაიზარდა ბათუმში. ორი ახალი მონუმენტიც დაიდგმება, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია სად და როდის. ბიუჯეტიდან მონუმენტების დასადგმელად თანხა უკვე გამოყოფილია. შარშან 38 მილიონი ვერ აითვისა ქალაქის ბიუჯეტმა და თუ შარშან მე კითხავს რომ შარშან არ ჭირდებოდა ამ ხალხს სასუსალო პაკეტი, ეს არის მოსახლეობის მოსყიდვა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პირდაპირ. ჩვენ საკუთარ ქალაქში ვართ და საკუთარ სეზონი ხოს მაქსიმალურად ხდება ხოლმე სასუსალო პროდუქტებზე ფასების მატება. ეს არის გარკვეული კომპენსაცია. ეს ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსპირა რაიონში ფასების ზრდას. შეგვიძლია მოიპოვოთ შესაბამისი სტატისტიკაც, იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში, იგივე იქნება თბილისი თუ ქუთაისი, თუ შეადარებთ ფასებს, მარტივად ნახავთ, რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში. გამომდინარე აქედან ეს ფასების ზრდა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ყველაზე უფრო მტკივნეულად აისახება. გუშინ დაახლოებით 19 საათზე ახალციხეში რაბათის ციხის რესტავრაციისას უბედური შემთხვევის შედეგად ერთ-ერთი მუშა ციხის კედლიდან ჩამოვარდა და გარდაიცვალა. სასწრაფო დახმარების სამსახურში შემთხვევის შესახებ შეტყობინება 19 საათსა და 28 წუთზე შევიდა. ახალციხის ცენტრის რესტავრაცია სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრებით მიმდინარეობს და ახალციხის ერთ-ერთ ძველუბანს ადრინდელი იერსახე უბრუნდება. 38 წლის მამუკა ბულაშვილი რაბათის ციხის ერთ-ერთი კედლიდან გუშინ დაახლოებით 7 საათისთვის ჩამოვარდა. სავარაუდოდ სამუშაოს დასრულების შემდეგ მან უსაფრთხოების ღვედი შეიხსნა და კედლიდან ჩასვლა დააპირა. ადგილზე მისულ სასწრაფო დახმარების ბრიგადას მუშა უკვე გარდაცვლილი დახვდა. 18 საათსა და 28 წუთზე შემოვიდა პოლიციიდან შეტყობინება, რომ რაბათის ტერიტორიაზე, დაახლოებით ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე და გადმოვარდა ხარაჩოვიდან ვიღაც უცნობი პირი, რომელიც მე არ ვიცოდი უარდეს სახელი და ინტუიციურად გასულიყო სასრაფო ბრიგადა. სასრაფო ბრიგადა რომ მივიდა, იქ აღმოჩნდა გვამი. რაბათის ციხის რესტავრაცია სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. სარეაბილიტაციო სამუშაოებს რამდენიმე კომპანია ასრულებს. მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან რესტავრაციის ზედამხედველობა კომენტარი არ გააკეთეს. გარდაცვლილის ცხედარს ექსპერტიზა ჩაუტარდება. საქმეს კი სამცხე-ჯავახეთის ადგილობრივი პოლიცია გამოიძიებს. ვიცი ძალიან კარგი, უმაღლესი, იმისთანა კარგი, რომ სოფელში მაგის ნაცხმას ვერავის ვერ ვერავის ვერ ნახავთ, ისეთი კარგი ადამიანი. რაბათის უბნის სარესტავრაციო ბიუჯეტიდან 9 მილიონი ლარია გამოყოფილი. აღდგენითი სამუშაოები ერთდროულად მიმდინარეობს ციხის ტერიტორიაზე მდებარე მართლმადიდებლურ და კათოლიკურ ეკლესიებზე, სომხურ სამოციქულო ეკლესიასა და სინაგოგაზე. ხაშურის რაიონის რამდენიმე სოფელი კი 20 წელზე მეტია დენის გარეშეა დარჩენილი. მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. არსებული მდგომარეობის გამო კი სოფლები მოსახლეობისგან იცლება. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი.
Khashuris rayonis sopel Kharta sartqvels da Kokozaantkars 20 tselze metia elektroenergia ar miezodeba. Mosakhleoba dens akhlats generatorit igebs. Televizoris saqurobot mezobleb etmandis ojekhebshi digrigobit ikribebien. Mosakhleoba ambobs rom mati problemebit Khashuris titmartvelobashi ar interesdebia. Քնի გამგებელი დადის მაგრამ რა შეუძლია მაგუბები ხაშურში დასამუბენო ხო და ხაშურშია ხო გვიძახიან გვიძახიან და ეხლა გითხრეს რომ ბევრი ის არისო და ამოღებულები ხართოსიიდანო ეხლა დღეს და იკრიფენ ისე სოფლის ისინი მივიდნენ და ეხლა შეპირდნენ და რა იქნება ბოლოს არ ვიცი Electroenergiei scade măsăxleobăs gziz problema țațuhăbs raionul centridan soplebamde misulas 2 saati mainți șirdeba var darchenili marto შეყურებ ამათ გაჭირებული ცხოვრებით შეშას ვიყიდი ხოლმე მეტი რა წყალი ჩვენ არ აგვაქვს გზა ჩვენ არ აგვაქვს მანქანა ჩვენ არ აგვაქვს სოფლებში ელექტროენერგიის მიწოდების კონკრეტულ თარიღს ენერგოპრო ჯორჯიაში ვერ ასახელებენ გიორგი ბალახაშვილის განცხადებით კომპანიას საკითხი შესწავლილი აქვს და თანადამფინანსებლის გამოჩენის შემთხვევაში სამუშაობიც დაიწყება Am etapă de companie a Horcilevs, individuale gamuri de chelene bise, maștăburi de salibilitate, eu samușa webs, da, gamuri de chelene bise, samușa webs. Am etapă cararis, holul de la pare, prima zero, am soplepsi, soplepsi, da, xelezi, da, oana unde mohte, sacaris, 6-7 km, magali, da, bise, atida, zogie, tatgilia, sau zotul pe care le-au ultiani, hazia, șinebelida, am denat, da, mare bisahit, ilo privat, șemodien, sau da, sau organizație. Არსებული პრობლემების გამო კი სოფლები მოსახლეობისაგან იცლება. ყაზბეგში სასტუმრო რუმს ყაზბეგის მიმდებარე ტერიტორიაზე კი შესაძლოა ხელოვნურად განაშენიანებული დღე გაიჭეხოს. ინფორმაცია ამის შესახებ რაიონში მცირე ხნის წინ გავრცელდა. კერძოდ დღის ნაწილის გაჭეხვა შესაძლოა სასტუმროსთან ახლოს სათხილამურო ტრასის მოწყობის გამო გახდეს საჭირო. მეცხრე არხმა ინფორმაციის გადამოწმება რუმს ყაზბეგის ხელმძღვანელობასთან სადა. ადმინისტრაციაში დაადასტურეს, რომ ტრასის მოწყობა მართლაც იგეგმება, თუმცა აქვე განმარტეს, რომ გეგმა დღის გაჭეხვას არ ითვალისწინებს. Dizi și așa de mare, dizi tot va ecneva. Upat tânăr de cap, tânăr de est, dizi dar așa uli cneva. Dizi dar așa uli. Da. Mi-e domnul, este de zeci, ce ne hevi, mă ucale buliam și la mas. A gaschira, su gada hreu, e bilia ca o baris. Uite că mă utrăm atas, cu tas metriani trasa e usat hilamuro. Arana era ta noi stat hilamuro, gadis, stat hilamuro trasa gala isero. Hisam, ce hotlanu, trei saramu, ce hotlanu, bilat. Gza municipaluri transporti da mosavlis realizatsia. Esis problemebia romlis mogvarebasats Khedis rayonis sopel Gorgiulshi ukatslebia ikhoven. Mosakhleoba adgilobriv khelisuflebas uquratgebobashi adanashavlebs. Khedis rayonis sopel Gorgiuls mravali tseli augzoba atsukhebs. Dazianebuli gzis gamo sopelshi arts municipaluri transporti dadis. Rayonul tsentramde misasvlelad mosakhleobas qovoldgiurat randomime kilometris pekhit gavla utsebs. სოფელში არ გვაქვს გზა სამანქანე გზა არც ერთი მარშრუტი ტრანსპორტი არ გვემსახურება და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ სოფლის მცხოვრებნი რომელთა უმრავლესობა სოციალურად დაუცველია თავს სოფლის მეურნეობის პროდუქციის რეალიზებით ირჩევს თუმცა უგზოობისა და უტრანსპორტობის გამო პროდუქტი ხშირად ბაზარზე ვერ გააქვს ძულებული ვართ რომ ზურგის გადავიტანოთ ან ხელოვნურად კაჩკით გადავიტანოთ გზამდე ტვირთი Pase gaudivat bazarze, magviandeba dilis reisi, pasiania mere, pasi itseus. Sopelshi ugzoobis gamo sheperkhebitan saertot ver midis sastrapo dakhmarebats. Gamejakhis ige skori. Skormas divsiobit amovida gatsros divsiobit ise avatqopi kasinja ikita kan. Zalyan grakhmdgomarebashi vart. მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა დღემდე მათი თხოვნა არავის გაუთვალისწინებია. რას ვითხოვთ და შეკეთდეს გზები, მარშრუტკა რომ დადიოდეს ჩვენ სოფელს ემსახურებოდეს. კი მიმართეთ, მაგრამ რომ უნდა ისე არ გაკეთდა. მეცხრე არხმა კომენტარი ჩაწერა დანდალოს თემის რწმუნებულთან სცადა, თუმცა ისრაფილ მანველიძე სამსახურში არ იმყოფებოდა. მას ჩვენი ჯგუფი ტელეფონით დაუკავშირდა, მაგრამ თემის რწმუნებულმა მეცხრე არხთან გასაუბრება არ ისურვა და განაცხადა, რომ ორშაბათამდე პირადი საქმეები აქვს. Polnișis municipalur გამგებობაში დღეს ქვემო ქართლის გუბერნატორმა დავით გერგიტაძემ რაიონის გამგებლად გიორგი დაუშვილი წარადგინა, რომელიც თეთრი წყაროს გამგებლად მუშაობდა. დაუშვილი პოლნისის გამგებელი 2007-2009 წლებში უკვე იყო. იოსებ ლალიშვილმა კი პოლნისის გამგებლის თანამდებობა გუშინ დატოვა. გავრცელებული ინფორმაციით იგი შესაძლოა მხარის გუბერნატორის პირველ მოადგილედ დაინიშნოს.
Polisis municipalitetis gamgebeli Sosol Aliashvili gadavida svat samsakhurshi da shesabamisat iqo gamgeblis vakansia da Georgi Davishvili dges tsarudginet chven sakrebulus da dainishna municipalitetis gamgebul. Chemi didi pasulisgebloba ari nisevaya municipalitetshi rogots tsariskatsis samsakhuri da me minda agutva rogots adre ехват на шендрумшиц полис мотхона раз муниципалитет мусахлобас ак икнева максималурат дакупофилеба ცაგერის რაიონის სოფელ ზედალუხვანოს მოსახლეობა წლების განმავლობაში გაუმართა ელექტროქსელს უჩივის პრობლემების მოგვარება საკუთარი ძალებით ცდილობენ, მაგრამ ხშირად ვერ ახერხებენ. მესხი არხის ცაგერის ბიურო სოფელს უმრობდა და დეტალებზე რეპორტაჟი გიამბობთ. Tagaris raioni sopel zedaluhvanos musakhleoba individualur gamritskhvelianebas itkhos. Sopelshi erti saerto mritskhveli dgas, ris gamots mat mokhmarebul elektroenergiaze damatebit 25-30 kilovatis safasuris gadakhda uzavt. Mizezat gadakharjva sakheldeba. Amitom khshirad mtels sopels elektroenergia ar miezodeba. Teli sopli sakhelit vitkhovt, ro gveknes chveni sochikebi. Rom ar iqot ert sochikze damokidebuli, imito ro gadasakhadi bevri modis da gajvrebulat zlis viqtit. Me davtsi 25 kilovati. Movida mrisqveze shemozmebeli da daimata imas kide 25. Saida. Sopelshi gaumartavia elektrokseli. Sidzveliskan dazianebuli sadanebi da bodzebi uamindobisas mtsqobridan gamodis. Misi aghdgena ki mosakhleoba sakutari zalebit utsavs. Samtarshi, tazianebebi ers, aravin ar musula da aravis ar gauketebia. Tveni tviton soplis akhalgazdoba aketebs tviton. Energopro Georgia sazogadoebastan urtiertobis samsakhuri specialistis Teona Gegushadzis ganzkhadebit, sopelshi damatebiti kilovatebis gadasakhadi mosakhleobaze kompaniashi arsebuli tsesis sruli datsvit natsildeba. Tsageres rayonis sopel Lukhvanshi elektroenergiis agritsva amjamat kommunaluri mritskhvelit khortsialdeba. Agritsva და შემდეგ თანხის განაწილება ხდება არსებული წესების სრული დაცვით. Energopro Georgia სოფლის ინდივიდუალურ გამრიცხველიანებასა და ელექტროქსელის მოწესრიგებასაც მხოლოდ 2013 წლისთვის გეგმავს. Კოალიცია ქართული ოცნების საჩხერის მაჟორიტარობის კანდიდატი მანანა კობახიძე სოფელ პერევის მოსახლეობას შეხვდა. ოკუპირებული ტერიტორიის საზრუსპირა სოფლის მოსახლეობას კობახიძე ჯანდაცვის სოფლის მეურნეობისა და განათლების საკითხებზე ესაუბრა. და დეპუტატად არჩევის შემთხვევაში სოფლის პრობლემების მოგვარებას დაბირდა. ადგილობრივებს სოციალურ პრობლემებთან ერთად საძოვრებთან მისვლის პრობლემაც აცხადებს. სოფლის პირობით საზღვარზე კვლავ დგას რუსული ბლოკსაგუშაგო, რომელიც გლეხებს საძოვრებზე პირუტყვის გადაყვანას უგზავს. სოფელ პერევში გადმოსვლას დღეს ვერ ახერხებდა ოკუპირებულ სოფელ ქარძმანში ცხოვრები გელა ჯოხაძე. იგი ქართულ ბლოკსაგუშაგოზე გააჩერეს და როგორც თავად აცხადებს, საგუშაგოს გავლა მხოლოდ მას შემდეგ შეძლო, რაც ქართული ოცნების მაისური გამოიცვალა. Მოსახლეობა სერიოზული პრობლემა აქვს საძოვრების, იმიტომ რომ მაგ ძირითადი შემოსავალი არის მესაქონლეობა. აგერ ხიდის იქიდგანან უკვე იცით რუსეთის ჯარი, თითქოს ხელისუფლება ამბობს რომ გავიდნენ, არავინ არ სად არ გასულა. ეს ტერიტორია პრაქტიკულად, აი ზუსტად არის ოკუპირებული ტერიტორიის იღმა და არის ძალიან მძიმე ვითარება ამის გამო და ხალხს უნდა რეალური გამოსავალი. ძალიან კარგია ესე თუ შეასრულებს ნაწილობრივად მაინც საქმეს. ეს გაყოფილი ვარ მაგაზე მე ვარ. გამოვიარე რუსის პოსტზე, რუსების პოსტი უპრობლემოდ. გამოვედი ქართულ პოსტზე, როგორც სადაც ჩვენი მილიცია დგას. შემეკითხენ სადმე ხოლმე მეუცხარი პერიოდში მოთხი, არით უკანონო, იმიტომ რომ ესენი არაფერს გამოსულები არიან და ოპოზიციონები არიან. ქართული ოცნების ქუთაისის სოფისში ჟურნალისტებთან დაპირისპირებას გამორიცხავენ. დღეს გამართულ ბრიფინგზე კოალიციის წევრებმა ეგრეთ წოდებულ მედია ჯგუფის ბრალდებები უარყვეს. შემთხვევა 20 ივლისს ქუთაისში გუბა სანიგიძის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს მოხდა. მედია ჯგუფის წევრების თქმით, სანიგიძის დაცვა მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ქართულ ოცნებაში ამ ფაქტს უარყოფენ, მათი თქმით ეს კოალიციის დისკრედიტაციის მცდელობა. ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობა ჟურნალისტებზე. ეს არის ხალხი, რომელიც დემოკრატიული პროცესებისათვის აუცილებლობას წარმოადგენს. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ. ტაჯიკეთის თიანი ბადაშხანის ავტონომიური ოლქის სამოქალაქო ომის ზღვარზეა უკვე რამდენიმე დღე გრძელდება სამთავრობო ძალებსა და ბანდმორმირებების მებრძოლებს შორის შეერაღებული დაპირისპირება. ტაჯიკეთის მთავრობა უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის მკვლელობაში ეჭვმიტანილების დაკავება ცდილობს. ბრძოლაში ჩართულია მძიმე ტექნიკა და ავიაცია. არიან დაღუპულები ორივე მხარეს რეგიონთან, შეწყვეტილია სახმელეთო, სატელეფონო და ინტერნეტ კავშირი.
Tajikistanis mtiani Badashkhanis regionshi ukve mekhute dghia band formirebis tsinaagmdek parto mashtabiani spetsoperatsia mimdinareobs. Samtavrobo zalebi opozitsiuri samkhedro dajgupebis qopili savele metauris Toleb Aimbekovis shepqrobas tsdiloben, romelits randomime dghis tsin ushishroebis samartvelos uprosis mqlelobashia ejmitanili. Dagupulta shesakheb urtiert gamomritskhavi informatsia vrtseldeba. Khelisuflebis gantskhadebit mshvidobian mosakhleobashi mskhverpli araris. Sapirispiros amtkitseps opozitsia. Am შეიარაღებულმა კონფლიქტმა შესაძლოა ტაჯიკეთის სახელმწიფოს დაშლაც კი გამოიწვიოს. Ჩვენი ინფორმაციით დღეისათვის ორივე მხარეს მსხვერპლის რაოდენობა 200 ადამიანს აჭარბებს. Კონფლიქტს კი ბოლო არ უჩანს. Tajikistanis ხელისუფლება მეამბოხეებს ნებაყოფლობით ჩაბარება და მკვლელობაში ეჭვმიტანილების გადაცემა შესთავაზა, რაზეც აიმბეკოვი უარს აცხადებს. Საპასუხოდ კი ძალოვანებს შეიარაღებულ წინააღმდეგობას უწევს. Მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მოლაპარაკებები იარაღის მუქარის ქვეშ. Სამთავრობო ძალები დაუყოვნებლივ კაპიტულაციას ითხოვენ. Ასეთ ვითარებაში არ შეიძლება საუბარი იყოს არანაირ მოლაპარაკებებზე. Tiani Badashkhani Pamiris მთებში მდებარე ავტონომიური ოლქია. 250,000-იანი დასახლება ავღანეთს, ჩინეთსა და ყირგიზეთს ესაზღვრება. Tiani Badashkhani ტაჯიკეთის ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი რეგიონია, სადაც მაღალია უმუშევრობის დონე და მასობრივი მიგრაცია. 1990-იან წლებში ტაჯიკეთის სამოქალაქო ომის დროს მთიანი ბადაშხანი ოპოზიციის მთავარი საყრდენი იყო. ცენტრალურ ხელისუფლებას მთიან რეგიონში დღემდე ნაკლები გავლენა აქვს. Წითელი ჯვარი სირიას ტოვებს. Ორგანიზაციის საერთაშორისო კომიტეტს თანამშრომლების ნაწილი სირიიდან ბეირუთში გადახავს. Გაწვევა ქვეყანაში ვითარების უკიდურესად დაძაბვას უკავშირდება. Მანამდე ქვეყნიდან თავისი თანამშრომლები გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ გაიწვია. Წითელი ნახევარმთვარის წარმომადგენელთა განცხადებით ისინი დროებით წყვეტენ ალეპოში საქმიანობას, მას შემდეგ რაც სამთავრობო ჯარებმა მეამბოხეებს შეუტიეს. Მოსალოდნელ სისხლიან დაპირისპირებაზე განცხადება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმაც გააკეთა. Სირიაში გაეროს მისიის ყოფილი ხელმძღვანელი ნორვეგიელი მაიორი აცხადებს, რომ ასადის დამხობა მხოლოდ დროის ამბავია. Siriele ambochebulebi tankebis molodinshi pozitsiebs amagreben da iaraxsa da medikamentebs imarageben. 2 milionieni khalaki Alepo Siriis savajro dedakhalakat itvleba. Amerikis sheertebuli shtatebis sakhmtsipo departamentis tsarmomadgenelis Viktoria Nulandis ganxadebit konfliktis Siriashi akhal stadiashi shevida. Aleposhi ganxorzielda sahaero ierishebi Asadis sabrzolo tvitprinavebma dabombes khalaki. Gvaqs utquari monatsemebis satanko kolonis mier khalakze tavdasqvis gegmis shesakhabat. Ამასთან ნულანდმა დაამატა, რომ ვაშინგტონის სამხედრო გზით არ ჩაერევა სირიის კონფლიქტში. Კაიროს გენერალური მდივნის მოადგილის ერვე ლაცოუსის განცხადებით სირიასთან დაკავშირებით სათადარიგო გეგმა არ არსებობს. დამასკოში გამართულ ბრიფინგზე ლაცოუსმა აღნიშნა, რომ კრიზისის დაძლევა თავად სირიელებზეა დამოკიდებული. ძალისხმევას არ დავეშურებთ, რომ მოვძებნოთ გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილება. Საგანტო ფრანს პრესის სირიის სპეცსამსახურის თანამშრომელზე დაყრდნობით ითხობინება, რომ ალეპოს მისადგომებთან მასირებული კონტრშეტევისთვის ასადის სპეციალური დანიშნულების ძალების გადასროლა გრძელდება. ოპერაციის დაწყებას დღე-დღეზე ელოდებიან. ამ ეტაპზე ამბოხებულები ალეპოს გარეუბნებს თითქმის მთლიანად აკონტროლებენ, თუმცა ქალაქის ნახევარი კვლავ სამთავრობო ჯარების ხელშია. Londonis Olimpiadis gakhsnamde ki randomime saati rcheba am dghistvis londonelebi bolo randomime tvis ganmavlobashi gansakutrebulad emzadebodnen. Ert-ertma Lud Sakharchmaki spetsialurad am dghistvis uzvelesi britanuli ludi akhali retseptit gadaamzada. Ექსკლუზიურად ოლიმპიადის გახსნის ცერემონიისთვის ლონდონის ერთ-ერთ ლუდ სახარში საუკუნის წინანდელი ლუდის ბრენდი გააცოცხლეს. საუბარია ცნობილ ბრიტანულ პეილელზე. საავტორო უფლების გამო სასმელ სახელი შეუცვალეს და ბოთლებზე კამდენ 1908 წააწერეს. Ჩვენ შევისწავლეთ ძველი რეცეპტი და ინგრედიენტებს თანამედროვე ალტერნატივა მოუძებნეთ. ეს კი კამდენ 1908 განსაკუთრებულს ხდის. ძველი რეცეპტის მოდერნიზება კრეატიულობისა და ტექნოლოგიის თვალსაზრისით საკმაოდ რთული პროცესი იყო. ახალი ლუდის ჩამოსხმის იდეა ოლიმპიადის ისტორიას უკავშირდება. ლონდონის ლუდ სახარში 2012 წლის ოლიმპიადისთვის ლონდონელებისა და ჩასული ტურისტებისთვის სიახლის შეთავაზება გადაწყვიტეს. At the previous London Olympics because this is the third that's been London Olympiads უკვე მესამედ მასპინძლობს და გვაინტერესა ლონდონში მანამდე ჩატარებულ ოლიმპიადებზე რომელ ლუდს სვავდნენ. 6 თვის განმავლობაში ვიკვლევდით 1948 და 1908 წლების ოლიმპიადების დროს არსებულ ლუდ სახარშების ისტორიას. ახალი სასმელის დაგემოვნება ლუდის მოყვარულებს დღეს ოლიმპიადის გახსნის ცერემონიაზე შეეძლებათ. სპეციალურად ამ დღისთვის მხოლოდ 4000 ლიტრი ლუდი ჩამოისხა.
ესე იგი, ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია ახალი 9-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება.